დუ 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 არა არა სტორია დუ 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 აიღა წეღა რა კარგად მიმღერე ეხა ვღარღერი ინდიანა ჯონს იცით ეკფილმე და რარა დუ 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 აი ნახეთ, როგორ ირთება განწყობა, როცა ირთვება კამერა. ძალიან ირთება. ნახეთ, რა გადავღერდი წეგან და ეხა ხმა ჩამიწყდა. სადღაც აირია ხანგები. უნდა მიმყერო მაინც, აი, სანამ არ დავიჭერ იმ ფრეკვენცებს, ნახეთ. დუ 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 დ ე კიდე ამა მოდი ცადოთ აი თავისუფლებას გართმევს კამერა იმიტომ არ მომსახიობი მეგობრებო ღラブცის ხაცია ძე ვარ კიდევ ერთხელ უნდა ვცადო დუ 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 მ მოკლედ რა, მომღერალი არ ვარ. ეხლა რა მითხრათ, მეგობრო, ისე ჩავჭეკი შენს მამ ენერგიაში და მ მიყვარს ეგ ფილმი ძალიან ძალიან მაგרת მიყვარს, იმიტომ რომ ბავშვობაში, თინეიჯერობაში, ახალგაზრდობაში, რა ვიცი, როგર્સ კიდე ისე დაარქვით უקורებთ ხოლმე. ინდიან ჯონს. და რარარარარ და რა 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 და რა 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 कोणी გამოვიდა. Как смотрел фильм? Индиаના ჯოუნსი რო დადის და დაეჯებს თავის ქალას და ბოლოს რო იპოვის და მოკლედ ძალიან მაგარი ფილმია რა. ხო და მაგ ფილმზე გავიგე რომ თურმე რეჟისორს აუღია სწორედ იმ მითოლოგიებიდან და იმ რა ქვია მაგას ა амპითან ისര് ჩამოვიდა კაცო მაგათი გერმანელების ის როი იყო რა ექო ჰიტლერი ჰიტლერი ჩამოვიდა საქართველოში და აქ დაეძებდა იმას ფუფ როგორ დაამავიწყდა სა სიტყვა მომავიწყება მოიცადას დაეძებდა heilige graal, რა გქვია მაგას? წმინდა გრალს რო დაეძებდა ჰიტლერი აქ რო ჩამოვიდა საქართველოსი და იქ ხომ ის თაზერო დაეძებდა და დაძრობოდა და ჩკუაზი არ იყო და რウィცი ათასი რაღაცები იჭრიკავა. მოკლედ აა ეს ფილმი ინდიანა ჯოუსი დუ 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 მგონი ხართ, echt überhaupt garოდ გამომივიდა. ხოდა, ეს ინდიანა ჯონს, მეგობრებო. იქვიდი რომ ახურავს. გამორჩეს ყველას, ვინ შემოიესდით. კარგღაც შეძვარ, ხა ნერვზე არ მომშალოთ. ხოდა, მმ უნდა გითხრათ 3, 3, 3, 3, 3, 3. ხილვა. ერთი უცხობისგან მეორე ჩემი მეუღლისგან მესამე ჩემი ახლო მეგობრისგან მეგობრებო სამივეს ერთნაირი ხილვა კონდათ სამივეს აი ესენი ვაფშე არი ცნობენ ერთმანეთს საერთოდ არი ცნობენ ერთმანეთს აა თუმცა ეს ორი იცნობს ჩემი მეუღლე და ის მაგრამ ის შეხება არ აქვს ისე რომ ერთმანეთის ის ის მოეყოლოთ მაგრამ ახლა რა ხდება რა ხილვა აქვს ამ ადამიანებს და ნახეთ ჯვართან არის დაკავშირებული, ეკლესიებიდან არის დაკავშირებული და არის აა მ ამოტრიანებული ეკლესიასთან. ნუ ახლა მოდი მოგიყვებით, შევემეღრემ ესეთი ხილვა ნახა, რომ ეკლესიაში იყვნენ და ამ ეკლესიაში სოდომგომურული ისინი იყო, ცოდები იყო და ყოველ ჯვარზე ეკიდა და უცბად გაიხсна ეს გუმბათი და აიყвана ეს სოდომგომურული ჯვარდაკიდებული ხალხი საშ აიდაცა. ეგ ერთი. ახლა მეორე. ჩემი ახლობო მეგობრის ხილვა არის. ბევრი ხალხი იდგა ჯურებივით, თაზე იდგა და იქიდან რომ გadmi xeda ჯურებივით ბევრი ჯვარი იყო და ეს ბევრი ჯვარი ანათებდა და რომ დააკვირდა ეს კარგად რა იყო ეს ჯურები თუ მე ადამიანები იყვნენ და უომრავი ადამიანები ლოცულობდა. ეგ მეორე დაახლოებით ხო გვარს ერთმანეთს. და მე სამი არის ის რომ ამ ეს პიროვნება რომელიც ყובה თავის ხილვაზე ეკლესიები იყო ამოტრიალებული და ფესვები თითქოს ამეკლესიებს ფესვები ქონდა და წაში ცისკენ იყო აყრილი რა და სასულიერო პირები იდგნენ და ლოცულობდნენ და ვაივალღი კონდათ ტიროდნენ ცივილი ცივილი კონდათ და მხოლოდ ერთ ადამიანს კონდა საუბрис უფლება ეხლა რაც შეخبა აი ამ ხილვებთან დაკავშირებით, მეგონი, დღეს რაც მოხდა, გუშინ და დღეს რაც ხდება საპატრიარქოში, ეს გაცილებით ადრე მომიყვნენ ამ ხალხმა, რომ ესეთი ხილვები კონდათ. და აი დაიწყო კიდევაც. აა ინტერნეტ ჯეონს. აი ხო, როგორც}^{+\text{კარკად}} გამოვიდა. ხო, მმ ესე იგი ეს ხილვები, რაც შეxlabel ამ ხილებს, მეგობრო, ბა მე ისკონდა ხილვა 2 წილად ადრე, როდესაც სანამ მე პატრიარქთან მივიდოდი და კარზე მიუკაკუნებდი, მქონდა ხილვა ესეთი რომ პატრიარქ განვეკითხავდი და ეს ხალხი მოვიდო, მოდი ზომბებივით რა, ზომები რო გესევიან, მოდიო და ჩემთან და შემი ისკონდოდათ რომ როგორ თუ შეიძლება პატრიარქზე ესე და მე ამ ხალხს გულზე ხელს ვადებდი, რაღაცა სიყვყვეს ვეუბნებოდი და ეს ხალხი წკnardებოდა და ფხიზლდებოდა და მიდიოდა უკან. ესეთი ხიმა მქონდა მე სანამ მე პატრიარქთან მივიდოდი და მე რომ მივიედი პატრიარქთან მივხვდი კიდევაც რა თქმოდა ეკიღა და ძალიან ეხლა რაში მადგება ეკიღა. ეხლა რაც ეხება იმას რომ ინდიანა ჯონსი რაშია შე ამაში. ინდიანა ჯონსი დაწቀულია. თავის გალა. სად არის თავის გალა დამარხული, ვიპოვეთ თავის გალა. ინდიანა ჯოუზი ბოლს პოლდოფს თავის ხალას და ეს თავის ხალა არის სადღაცა კლდეში. ამ კლდეში ხალხი არის შემოსეულ ეს იგი შეიძლება მაიატომებია და ასახული ფილმში, ვისაც ნანახი გაქვთ ეს ფილმი, ვისაც არ გეკნანახი მოგიყვებით და ეს თავის ხალხი შეკრებილია რიტუალებს აკეთებენ რაღაცა დუ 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 ესეთი ხმაურია. იქ ზოგს ცესქში ყრიან მონებს და ასე შემდეგ და ინდიანა ჯოუზი ა მოძიმ ბუ ხდება. ზემოდან გადმოხურებს ამათ და მოკლედ ძალიან მაგარი ფილმია, ვისაც არ გცამი სერია თუ არ ვწები რა და ეს ინდიანა ჯონსი მე მიყვარდა ეგ ჩემი საყვარელი mama cats იყო ინდიანა ჯონსი აი ماشي იყო რამდენ წელი ეს აა ალბათ აა არ ვიცი რა აღარ მახსოვს მოკლედ ინეიჯერი და შეყვარებული ვიყავ ამ ინდიანაც ჯონს. ეხო მაგარი ტიპი იყო რა, თანაც აი თავისი matrachi-ro ქონდა და ყველა ყველა მღრიდან რო იხსნიდა ხოლმე თავის ტავსთან. თან მეცნიერი თაჭყიანი, თან მოქნილი, ყველაფერ სპორტული, მოკლედ არქეოლოგი მეძებარი. ეხოთ ძალიან მიყვარდა ეს ინდიანა ჯონსი რა და მართო მაგითო კი არ მიყვარდა ინდიანა ჯონსი, იმიტომ მიყვარდა რომ თვითონ ეს ისტორიაც ძალიან მაგარია მაგ ფილმში და ჰარison ფორდი თამაშობს. ხო იცით ეგ ფილმი, იცით ალბათ ყველამ რა. ეს ჰარison ფორდზე შეყარებული ვიყავე, მოკლედ კუაზი არ ვიყავი და აა შრამიანით რაღაც. უფ, მაგრამ მიყვარს მევასება შრამიანი კაცები. ხო, ეხლა რა რა შეხება. მამაკაცის კუდი რომ მოვიდე. twin flame-თან დაკავშირებით და dual ursule-თან დაკავშირებით. აი, ახლა ვარ ცოტა იმაში რა, აი რა მკროავა, თავში როავა კაცი. ანუ мам ენერგიაში ვარ ჩამიშდარი და ძალიან მაგრო გრძნობთ. ხო და ეს ხილვებთანაც შეეხება, ხილვებთან დაკავშირებით მაгазиზე საქართველოსში უკვე დაიწყო мамრი სქესია მოძრავდა. კარგია. ამ სქემ მიტროპოლიტი მესტიის და სვანეთის ალაპარაკდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეგალაპარაკა არ გამიქვიდა რომ პირველ პირველად დაიწყო მესტიის მიტროპოლიტმა საუბარი, იმიტომ რომ სვალები მაინც ახლოს არიან მერტთან და მე სვანი არ ვარ, რაჭველი ვარ, ეცოდეთ. ხო, მოკლედ ერთი სიტყვით დაიწყო да <muchos> ицццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццццц დაララララ დაララララ აი ხედავთ თავი და სულ ვერ მიუღერა ეხლა რა კარგად ღერილი ყველა ფერი ვარჯიშით გამოდის ხო ვარჯიშით მხოლოდ ვარჯიშით არა განთავისუფლებით გათავისუფლებით მოშებით რელაქსით და ასე შემდეგ ნუ მოკリット კარგხასია ძე ვარ მეთქი ხა რო გითხარით ალბათ ერთმანეთში მოუყრით თავს რა საუბრობ საერთოდ ეხლა 2 2 აგულივით საუბრობ ნახე რა ორაკლ რა ქვია ქართულად აა, ალ, დამავიწყდა, დამავიწყდა. გამახსენდი სიტყვო, სიტყვო. აა Oracle, ქართულად რა არის Oracle? გულთმისანი ვითსაუბრობ. ხო, გულთმისანი დავარქვა. გულთმისანი ვითსაუბრობ, მაგრამ ეს გულთმისნობა არის ნიშნლოვანი, მეგობრო, ჩვენ ჭირდება ეხლა ეს რომ სულ ერთი და იგივე არ გესმოდეს, სულ ერთი და იგივე მონოტონში არ ვიჯდეთ, ცოტა ამოვხტეთ მანდიდან. და საერთოდ ფრეკვენციები და სიხშირეები ისეთია რომ თუ არ გადახtilde სხვა სიხშირეზე, ისე ვერ მოხდები სხვა სიხშირეზე. ხა არ ერთ სიხშირეში ჩამჯდარი და ვсё, იმ სიხშირეს დაჭერილიყავ ხარ ესე და თუ არ გადახtilde არ ვიღაცამ თუ არ კრა ახელი და ინერციით გაგაგდო, ისე ხარ და ხარ იმ სიხშირეში, როგორც საქართველოსი როგორც არის. რა ვარ და ვარ და ყველა დავისთვის ლაპარაკობს თავის თავში, თავის სოციალურ ქსელში, არაფერი არ იცლება ამ ქვეყანაში. და ოპლა, მოვიდა დრო. ხოდა და რარა, და რარამ და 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 ხო ხედავთ რა კერხიას ისე აა ეხლა რატო მიხარია მეგობრებო არ ვიცი მიხარია ალბათ საშიხარულო სამ დღეში ბევრი რაღაც მოხდება აა რატო სამ დღეში არ ვიცი ესე ვთქვი და ალბათ ეგრე იქნება ხო გუდი მომწონს კარგი რა მეა მ კიდე რა, კიდე რა უნდა მეთქვა თქვენთვის? რა უნდა მეთქვა თქვენთვის? აბათი გამახსენეთ. თქვენ მესაუბრეთ, კაცო, სულ მე როゲ საუბრობთ, ხო თქვენს ხო უნდა მე საუბროთ, რამე დაწერეთ იქ ჩააგდეთ იმაში. რაქვია მაგას? კომენტარებში. არ გინდათ რომ რამე ისაუბროთ, თუ გინდათ დამემარეთ უსაუბროთ ამ მ სხვადასხვა თემებზე, ვინ ვეს ხილვა თუ ხონდა, ამ სამი ხილვის შესახებ ხო მოგიყევით? ხო და საინტერესო ის არის რომ მე თვითონ ეკლესიებში ხილვა არ მქონია. ანუ ეკლესიებში და ჯრებზე ხილვა არ მქონია. შეიძლება მქონია, მაგრამ დამავიწყდა გამახსენდეს. თუ გამახსენდა აუცილებლად მოგიყვებდი და ახლა ესიყورا ჩემი მეუღლე გუშინ მ მ გუშინ ესეზნა ზუსტად ის სიზმარი რაც დღეს მომხდარა. სოდომგომორის ამბები რო ხდება ეკლესიაში გამოვიდან ხო? ეკლესიასთან დაკავშირებით მეც მას ისჯობა ხოლმე ხშირად მონასტეში რო სოდომგომორული ისინი აა სცენარები იმართება ხოლმე მაგრამ სამჯერ მეც ისება ერთი და იგივე პოზა ერთი და იგივე პოზაშია ეს სოდომგომორული ამბები მონასტრებში რა და სავაროდეთ ხა გამოდი და გამოდი ხალხმაც უკვე დაკარგა შიში იმისა რომ არ თქواس და არ გა აა გა კვემაгас აა გააშავოს ილია რა. აა მაგასაც кайფობ ხოლმე. დღეს თავი წყე ილიაზე საუბარ და ადგა ერთი და გაიძურცა. აა ხო ეშინიათ მაგათ ილიას გაკიწვის, იმიტომ რომ გონიათ, რომ ნაკოშკები დაეყრება თავზე. ხო და სინამდვილეში ბერვა გაბრიელმა ისიგulis ხმარო, რომ ნაკოშკები დაეყრება თავზე იმას, ვინც ილიას განეკითხავს, იმიტომ რომ აბა ეხლა ეშმაკი განიკითხო და ისე ჩაიაროს ამ ამბავმა როგორი გონია ეგრე არ მოხდება და ვისაც გეშინიათ ამის ეშმაკის განდევნის ის ქრისტესთან ვერ წასდგება. ამიტომ ის თუ გინდათ რომ თქვენ ქრისტესთან წინაშე წასდგეთ, მაშინ იმისაც არ უნდა შეგეშინდეთ და ყურშხებიロ დაგიყაროთ თავზე, რადგან განიკითხავთ ილიას, რადგან ის არ არის ქრისტიანი, ის არის ანტიქრისტე. ამიტომ მეგობრებო, ძალიან ცუხوار როჩევი შვილი ماشي მონათრულია, მაგრამ აბა ყველა ფერი თავის თავის მისიას ასრულებს. აა თქვენ კარგად იყით რომ არც ნათليا ნათليا სიირჩევს მშობელი და არც ნათლულს, ანუ ყველა ფერი ზეცინახდება. ამიტომ ჩემი შვილი რომ ილიას ნათლული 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 ლული ნული ილიას ნათლული გახდა, არც ეგ გამიქვიდა მეგობრო, ყველა ფერს თავისი მისია აქვს. ასე რომ, მ ვისაც გონია, ერბო კონია, ერბო ერბოა, კონი კონია. რაშვაში იყო, რაშვაში იყო და იმშვაში იყო, რომ ვისაც გონია, რომ იليا წვინდანია, წვინდანი წვინდანია და უწვინდური უწვინდურია. მოდი, გადავთავთოთ, აა, თუ ვერ გაიგეთ, რა თქო. ხო? აა და რა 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 აი თანათ ხმა მომდის რა კარგია მიხარია წყალი მინდა ხوار და დავლიე წყალი არ გეצინოთ მოკლედ კარკასია ძა ალდამიલેვია მართლა არა უბრალოდ კარკასია ძევა ერეთი წუთი წყალ ჩამო洗ა აჰა ოკეი წავიდით და რა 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 რამ და რა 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 დურურუმ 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 დუდუ დუდუმ ოკეი ახლა თქვენ ჯერია რა სითქვით? წავიდა წავიდა ახლა დაეწყება საპატრიარქოს ძიებცხელება დაララダララダラララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララララ <encore> <tomaraient> <fum> <war> <gril> აი მაგა, ემაგეს რომ ნახავ წერები დავაციცკნო, თუ ექნება, თუ ექნება კიდე შერჩენილი. ესე იგი, ეს ყველაფერიო, ჩვენი უმეცრების ბრალიაო, დიდი უმეცრებიო თან, თუ რაღაცა ისე. უმეცრები ვართო რა, ეხლა ის გამოვიდა ვიღაცა სხვა, মাতრონაო საერთოდ ეკლესიაში არ შესულაო. მატრონა ვინ იყო, სათმ ჭხიბავი იყო და მაგი იყო და ის იყო და ის რიტუალებსაც ახერემდა. რიტუალებს რო თქვენიყენებთ თქვენ საცხლებო. იმდესაც ვინ იყენებს ხო საპატრიარქო. არა, იმ biçმა რომ ის ჩამოაგდო, რომ სანეთის აა სანეთის კი არა და სვანურ ჯوارზე რო ქუდი ეხურა და ქუდი რო ჩამოაგდო, დაახშრა და ეგ იმაში ყავთ, საგიჟეთში ყავთ გამონწყვრული. იმას რატო არუშებთ გარეთ? მაშინ ეს ტი არ უარ ტი ეკი არა და ის ფერაზე კაცო ნადა ნადა რუათი გადა რა კაცო ბოუ არა ეთყობა თავში იવાસა ჩემსავით ხო თადი გადა ჟღებავის შეფერა თავში გ covari ადღეგრძელა რა გინა ხოდა ეს რო შეფერა აფერაძე, იმა რო კუდი ჩამოაგდო იმ ბიჭის სახელდაგვარი არ ვიცი, მაგრამ რატო გყავთ, რატო საგიჟეთში გამო, გამოკეტილი ის ბიჭი. იმანაცხო რაღაცა კარგი გააკეთა, ვის გაუგია ჯوارზე კუდები ბიჭო, გამოფხიზდით, საპატრიარქო ხალხო, ერო, მერო, გამოფხიზდით. რა დაგმართნიათ? აუ, რა მაგარ ხასიათზე. მერე კიდე, მოიცა. კი და რა იყო, რა იყო, რა იყო, რა იყო? ხო, ჯახმაიცე, ჯახმაიცეს უკვე ფეხები უკანკალებდა. უუ, სახეზე ეთყო bộtა, რომ ფეხები უკანკალებდა. ელティშ და მანახე, ხა ეხლა ილიარად თავი გაउडიდდებოდა ის დიდი თავი, სადაც. აა და ისა, ისა მეორე შორენა როყავთ იქა აი ტი პო სი ბო სი ეხო ებრაელი ყოფილა ელმირემ გააშღერა ელმირე სად იყავი ბიჭო აქამდე რატო არ იძახდი რა ხმა კონდა ჩამოწული ერთი მაინტერესებს ამდენი აბდერი რაც დღეს გამხილე თუ გუშინ თუ როცა იყო როცა ლაივი ჩაწერე ამდეს ყვირიდა ამდეს რა ვიცი хан თავზე დავდექი хан ტანზე хан ფეხზე хан წويرზე რა ვიცი და არ გვეხმარებოდი და ეხლა მოგინდა და ამოღება ხમી კარგია რომ ხმა ამოიღებ კიდე ბევრია უნდა ამოიღოს ბეკაც ხო გამოაფრიზलेस ბეკაც ის ძალიან საყარედ რო არის და კიდე ვინ გამოაფრიზეს манგო გამოფრიზებულია ისედაც და ისედაც მაგაც ჩემსავით თავზე იმას შევბარა წეცხს ნაკურცხლებს აყრის და აა სამართლებრივად ხო სამართლიანად კიდე ვინ გამოფხიზლდა აბა ხო სქიმიპ ტროპოლი იმისი გამოფხიზლდა ილია რა ქვია ილიაო ილია გვარი აღარ მახსოვს ეს შანეთის მიტროპოლი გამოფხიზლა, გილოცავთ, მეგობრებო, გილოცავთ. მოკლედ, ეხლა კიდე დამიყვებიან და მიყვებიან, გამოფხიზლებული ხალხი, როგორ მიხარია, როგორ მიხარია, როგორ მიხარია, იუჰუ! ეხლა ეხლა ისიც უნდა გამოფხიზლდეს წესიც, მე რო ვიცი. ხო, მე რა ის უნდა გამოფხიზლდეს, მე ის და მე ჩვენ და ესე რა, კარგია, კარგი. მაშ very good very good nice nice ახლა თქვენ მითხარით რამე დუ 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 დრუ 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 მე აღარ ვიცი როგორ საერთოდ დუ დუ აი ესე მთავრდება აურ როგორ მიხარია გულებს რომ იცERT და ყავილებს. ის ადრის ის მიქაელი გაბრიელი რო არის, მიხაილ გაბრიელ რო მერჩის რაღაცას ის თა რომერჩის და თა რო უყარო არის. ვერ გაიგო რა შეიძლება. აა მ ცოტა ადრე როდესაცებულიყო პრინციპში არ იქნება და დროულად. ყოველ ფერს თავი შედროა. იმ დღეზე დაიწყო, როცა ona დაწყებული იყო. ოჰოჰოჰო, გამოფხიზდნენ. ეხა იერუსალიმში ხო და იმას აკნეს, რა ქვია, ერთმანეთი დაკლეს იქ მოკლეს და მიკლეს, მაგრამ ეს არ იყო აი, აა, რა უნდა გითხრათ, მეგობრო ხო, ეხა რა ხდება? ეხა რა ხდება? მაგეთ ხო არ ხონდათ ეს ომი დაგეგმილი, რომ იერუსალიმში კაცო ვინ დაიცხეთ და ვინ გაუბედავდა ისრაელის ომს? ხოთა აკაოდა ღმერთმა მეც ვარო, Arsebobo, გავახშიახენა თავი. მათ ამ ბნელებს და დაפוצუნდნენ, ეხლა შეფუნცუნდნენ და ისა რა ქვია, იმწუჩვენ, სინოდის კრებამ მოაწყეს, რა ხდება, ვინ დაიწო, ვინ გაპეტავ ამის დაწყებ. ვერ გაიგეს ვინ გაიგო, ვინ დაიწო, რა ვერ გაიგეს, მაინც ვერ გაიგეს და დაჭირდნენ ეგეთ თვალებ დაჭყეტილები, ეხლა ამპერაძეს, რამელანდა და ვინ დაავალა და რამ დაავალა? მაგასაც მალე გავიგებთ, მაგრამ ეხლა საერთოდ ვერაფერი ਵღარ გაიგეს რა ხდება. ეხლა საერთოდ ვერაფერი ვერ გაიგეს. გეგმის ნაწილია და თან იმას ერიგები რა გეგმის ნაწილია თვითონაც არის მითხდა თვითონაც არიც რა გეგმებს ააკეთებენ და ვინ აკეთებინებს და რა აკეთებინებს? აკვე მე მგონი ისიც საერთო, რა, შიზოფრენიაც საერთო ხო და მოკლედ ეს საპატრიარკო ერთიナცილი იმას იძახის, მეორეナცილი იმას იძახის, ერთიナცილი ფერაძეს ერთჩის და თების დაწისკნააუნდა მეორეナცილი ისო რა ქვია, თავზე ხელს უწევს, არა, კარგი ქნაო, კარგიო, შეგახსენაო რომ ბრმები ვართო და გუნურებიო, უბრალოდ უმეცრებიო. უმეცრებიო ვართო ფერაძეს უნდა შეეხსენები და იქ თქვენთვის. უი, თქვენ რა გითხარით? აი ეს თვითმეცარი ხალხი რომ დამჯდარხართ მაქსინოდის ცერვებრელ ცევრებად და არチიცით რაგანიხილოთ და აგერ კაზინოგით გად გვერდზე და ახალგაზრდა ოჯახებს გი რავი ძმე დეებს აღარ შევამ გი პარტახებთ მეთქი უნდა მეთქვა მაგრამ არ არის კარგი სიტყვა რა უშავს მე რატე გამოვიყენოთ ა იმას არ განიხილავთ და იმას განიხილავთ ისრაელის მომერატო იწება და mayıns wer gaiget rato iqeba da me ro gikharit ro me da viq'e metkie gomi argjerat mains kho da tu argjerat nu da nu argjerat magra me da viq'e egomi ra ginda eset kvit ro me da viq'e egomi da shevomorch'eba qolapheri kargat ikneva tavoriet koi gamapkhizldet ekha imas nikolos ra gamoapkhizlevs da jagmaidzes da magat bos magra ვინცხართ გამოფხიზლების გზაზე ჯობია დღეზე გამოფხიზლდეთ და აგერ გამოფხიზლდა სვანეთის მიტროპოლიტი როგორც იქნა კიდევ ერთხელ გამმეორებ სამჯერ გამიმეორე უკვე საკმარისია ხო და აა ეხორეები გამოიყრება რიები გამოიყრება უფ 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 როგორ მიხარია როგორ მიხარია როგორ მიხარია mayıns ver gaiget, kho? Israel-s omiron daiq'qo da ekhla ari icit rom tsmina tseskhli agar gadmova, raga e tsmina tseskhleva, tseskhle tseskhle bavebat magats. tavze imskhrevat Israel-i. Kho? ro egonat rom gmert'i ararsebabs, arsebabs, arsebabs. Tkuents rom gegonat rom gmert'i ar mogakitkhavdat, mogakitkhat, mogakitkhat, ki? Ekhla dajekhit da ipkhanet ert'i adginebi. ხო ის ადგილები, რომ გაიშეიბილzec და გაიბილzec. აა მე მაგრამ მონანიებისთვის დრო კიდევ გაქვთ. იცოდეთ, დრო კიდევ გაქვთ. აა רוסיטיס gekema daim svrat tavze israeli ts ukve qvdeba ukraina vabshe aketikit daishalat da veravi veghar ga igo raundat israelis gekvebi ro khondat akhali jerusalimis sheknis gekvebi egis daishalat tavze sakartvelo georgaze rase tsambobda ki argjerodat magram tu yeshmaks ხდება, რასაც ჯორჯაძე ამბობდა, ის ხდება ზუსტად. ა მართალი გითხრეთ, მე არა ვარ ა არავის მიმდევარი, მე ჩემი თავის მიმდევარი და ქრისტეს მიმდევარი ვარ, ჩემ გულში ვიხედები ხოლმე, ყველაფერს ვაკონტროლებ ქრისტეში. და მიყვარს უბრალოდ ყოველას მოსმენა და ყოველას უსმენ მხოლოდ მე ვინც რას ამბობს და რას გააცუდის ინფორმაციებს და აქამდე მე რაც მომისმენია ერთადერთი ყოლაფერი გეგმა რაც ხდება جورჯაძეს რასაც საუბრობ და ის მართლა ხდება ეხლა ისინი რომ ყავთ დაქირავებული რა ქვიათ მაგათ წიდას წარმეთყველები რა ქვია იმ კალს უფ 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 აკულიაო ხო, კაკულია როყავთ. რასაც უნდა იმას რათქმევინებენ და ეგეც რა აღარ უჭრით უკვე. ხო, და თავისი მღდლები როყავთ კიდე იქ დაქირავებული. უი, პატრიარქი, გამოვა და ჩვენ ავალთ იქ ღმერთ შევხვდებით სინოდის იკა, რა ქვია, სნოს, სადღაც, სადღაცა მთავازه უნდა اوىყვანეთ. პატრიარქსა იქ უნდა შეხვდეთ, ეყავით ქილოში ხონდა ერთ მგდაელს და მთელ რელს ჯეროდა რომ ეს იგი პატრიარქი შეგვახვედრებს ქრისტეს სადღაც ამ თეხში ყველანი წავალთ და მrawValue ხალხი გაყובה უკან აი ეს რაღაცა სიסულელებს რო იგონებდნენ და ლეგენდებს რო ქნიდენ მართლა იმისში არის იყოს ელმირესი ხო ეხლა ხო ჯერათ ეხლა ჯერათ რომ პატრიარქი უწმინდესია ღმერთზე აღმატებულია და აა მოკლეთ ამ ღმერთმა წამოაცდენინა ერთ მონაზონს, სწორედ ეგ. ჩემს ძინაშე რა, რომ პირდაპირ უთხარი ამ ადამიანს, რომ მე, ჩემთვის მეთქი ღმერთია, უწმინდეს თქო. და ჩემთვის პატრიარქია უწმინდეს, და აი ამას როგორ აპატიებთ? ღმერთი არ გაპატიებთ თქვენ მაგას რა. აი თქვენ ბნელეთში ჩამჯდარებოდ დაი დარჩენილებო. არ გაპატიებთ თქვენ ღმერთი იმას როგორ ქრისტეს ემსახურებით და კიდე პატრიარქი გამასქენენით რა ქვია ღმერთზე მაღლა დააყენეთ როგორი გავიგო ეგ თქვენი ამბავი და თავის ქალავნა ვიპოვოთ თავის ქალები გამოვლენ ახლა მეგობრებო თქვენივით ამ თავის ქალების შესახებ ხო ოდესაც მაია სტომები გადა გადაвидნენ იმ სამყაროში ანუ გაქრნენ და ის იყო ერთ-ერთი რიტუალი, მაგათი, დატოვეს 12 თავის ქალან, რომელშიც არის ინფორმაცია ჩანახული, ანუ შენახული. ეს როგორც флешка ხო იცით, флешкаზე რა ინფორმაცია ინახება, რომელსაც გააქტიურებ, მერე ის თავის სივრცეს მოიცავს და მერე იმ სივრცეში وينს მოხვდება, იმას გაოაქტიურდება ის ინფორმაცია. Ну ეს 12 თავის ქალან, რომელიც დატოვეს ამ майასტომებმა, მეკობრებო, დედამიწაზე იმისათვის, რომ ჩვენ, როცა დრო მოვიდოდა იმ სიხშირეზე ავსულიყავით, როცა მ საჭირო გახდებოდა რომ ადამიანები კოლავ გადარჩენილი იყვნენ და არ განადგურებული იყვნენ, სწორედ ეს დრო მოვიდა, ახლა მეგობრებო, ეს თავის ხალები ისევე სიხშირეზე, რომ შევდივართ, ის ა თავის ქალების ინფორმაცია აქტიურდება. ანუ ეს კრისტალური თავის ქალები იყვნენ ადამიანის თავის ქალის ფორმის კრისტალები, რომელშიც ინფორმაცია არის შენახული. და ვინც ამ ამ კრისტალთან მიეოხლოდება, ის როგორც თავისი, აი ნახე, განზომილებებიდან ან ამ მესამე განზომილებიდან გამოსა პირდაპირ განზომილებებს შედის. აი შენი ძალიან ცხოვრება, შეიძლება წარგიდგეს წინ როგორც სურათი რა, ანუ კინო, ფილმები, ფილმად და აა ეს 12 თავის ქალა, क्रिस्टალული თავის ქალა გადაназнаილას დედამიწის სხვადასხვა კუთხეებში. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ან ორი იქნება საქართველოსი, იმიტომ რომ აა ეს савараудот, саварауди დურურუმ. ამ ის, რა ქვია, ჰიტლერს, ჰიტლერსად დაეხეთებოდა, расезжда два, თქვით. ხო, ხომლის, ხვამლის მთაზე, ხო? ხვამლის მთაში წესით უნდა იყოს ეს क्रिस्टალი, ჩემი აზრით რა. ჩემი ინტუიციით, ჩემი დაკვირვებით და ჩემი გაგებით ხვამლის მთაში არის ეს क्रिस्टალური. მმ თავის ქალა შენახული და ზoret Indiana Jones-იც ის ცენა, სადაც არის, მმ წყალი გადმოედინება, ჩანჩქერი გადმოედინება, იქ ერთი ამბავია, შიგინтак შეკრებილია ხალხი ამ თავის ქალას გამოაქვს ეს თავის ქალა, მოკლედ ერთი ამბავია რა. ხო და იქ უბრალოდ ფილმია ნაჩვენები რა, რაც სინამდვილეში არსებულია, საქართველოსში ესეთი ადგილი არის, ხომის მთიდან ყოველ მში წელში თუ რაღაცა იხსნება ეს ფსა და გამდეინება აქედან წყალი და ხო იქაც ეგრი არის აღწერილი, რომ იქ წყა უცბა წყალი წამოვა რა, ძალიან საინტერესო. დაუკვირდით მეგობრებო, სოფლიო ჩვენ ისტორიებს იმეორებს და ჩვენ კიდე ევროპისკენ, შინ ევროპისკენო. შენ თვით გამორჩხილო შინო ევროპისკენ და ევროპაში შენ შენი კოპირებაა რომ იchodე რა. ხო, და ვინც არისით, ვინციცით, კიიცით. აა, ხო და ეს თავის ქალები რო აქტიურდებიან, მეგობრებო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სიბნელე თავის თავში უკვე უკვე აგი რა ქია მაგას, ხრება. და მ რა თქმა უნდა ეს ჯაღმაჯუღმები და აღმაჯუღმები და ჯოჯუჯები და შიოშუშები ეგენი ყველანი დაქრებიან. უბრალოდ გაქრებიან რა ამ დედამიწიდან აღარიარსებებენ. იმით რომ ხომ ხედავთ სახეზე ეტყობა თუ ყველა რა დღეში ძალიან გძნობენ, შინაგანი ხმა ის გეუბნება რა ხდება араშიასაკმე. ჰუჰუჰუ ეს ეცებათ. გულის ხუთები ეცებათ. ხო და მეგობრებო, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რა თქვენ ჯაღმაჯუგმებო და შიოშუებო და ბოსებო და ჯოჯუებო, გეუბნებით კიდევ ერთხელ, რა დროა გამოფხიზლების და დრო გაქვთ ჯერ კიდევ რომ გადაიშინოთ თავები. სინანულში ჩავარდნილავაზაკებს დაემსგავსეთ გირჩევიათ, რა და არა იმეებს მეორე ავაზაქს ქრისტეს რომ დააყოდრეს, რა რა ვერ გადაგვარჩინეო ხოდა ამიტომ გეუბნებით რა ყველას ვისაც გონიათ რომ سیسულელებს აუბრობ, მაშინეს ხო გეიგونات, ვე რომ მოведით თქვენთან პატრიარქთან და რომ უთხარინ რომ თქვენ თუ არ შემიშებთ მეთქი ომი დაიწება, დედა გეტირება. დუ რუ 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 ხოდა ისე რომ გadmomkheda იქი დან იმან დეკანოზმა კი არა და რა ქვია, მაგას დემეტრე რო ყავდი გრო ესე რომ ლაპარაკობს დუ დუ ხმით ზემო და გამომხედა შილო ისმე მითხარო რომ ქრისტე აღთგაგი ლოცავ, ვიღაცა ხარ, რაღაცა دقხარ აქ ველოდები. არა. გეკონათ რომ გიჟი ვარ და სულელი, ხო? ხო და გეკონოთ გიჟი და სულელი, ვინც უწოდებსო ქრისტე გეუბნემად მოყვასო. ჯოჯოხეთის ცეცხში დაიწებაო, გესმის? ხო და არ დაუჯერო ქრისტესთან და დაუჯერე შენს პატრიარქს. და მე მე მოიგებ. აა ოკეი, ახლა გავაგრძელოთ. ხო ა ომი დაიწყებო რა, რომ გითხრეს ჩემი პირიდან თქვენ არ გაიგეთ, ხო? ხო და დაიწყო ომი. ახლა ვერ გაიგეთ, ვინ დაიწყო ეს ომი? ვინ დაიწყო ეს ომი და ღმერთმა დაიწყო ეს ომი თქვენს ძინააღთgek. დიახ, მოდის უკვე, მოდის. აგიკანკალდათ ერთი ადგილები? და ენოკ მარათკა. მარათკა ენოკმა ისიც გაიხსენეთ, იქ რო გაქვთ ჩემოდებული ციგნი, თაროზე. ყველაზე დასამალად. უフ, რამდენი ისაუბრე. მეგობრებო, სინათლე გამოდის. ქრისテムს თქვა, მასყალი არ გაუო. ქრისテム თქვა, არ არს დაფარული რომ არ გაცხადდეს და არ არს დაფარული რომ არ გაცხადდეს ბნელებო. გაიგეთ და გამოფხიზლდით. ავაზაკის როლი როლში ხართ ეხლა, ან ერთი ორი ავაზაკი ხართ. ან ერთის გზას აირჩევთ, ან მეორის გზას აირჩევთ, რა. ან იმ ავაზაკივით თვალებს დაგთხრით ყოვი. ან კიდე იმავა იმ ავაზაკივით შეხვალთ სამოთხეში. აირჩიეთ დრო ცოტა გაქვთ, იწოდეთ, რა. ოკეი. ახლა ხო გაიგებთ. ხო, გაიგებთ. ვიღაცა სულელი გოგო რომ მოვიდა თქვენ კართან და მოგიყვანათ ნათლული. აი შეიძლება გადმოხედოთ ზემოდან. მაგას ღენთი არ გაფათიეთ, არა, იმიტომ რომ ეგ იყო გამოცდა, პარავით დაგადგად თავზე და ვერ გაიგეთ, თქოს საწალebo, იმიტომ რომ არ იცნობთ сахарებას. ხო, ვისაც არ გჯერათ რომ ეს ომი დაიწყო, იმიტომ რომ მათ გამოცდა ვერ შეაბარეს, მაშინ არ გჯერათ და უბრალოდ ვერც დაიჯერებთ ვერასდროს. და ვისაც გჯერათ უკვე ნატელი გონები აზროვნებთ. ა არ ამ холодей гамбави, арамет კიდე მრავალი სხვაა, მაგრამ ეს იყო განსაკუთრებული ამბავი, იმიტომ რომ სწორედ სწორედ მაგიტო, მეგობრებო რა. როდესაც მпараვივით დაგადგება შენ, სამართლიანად ვინმე ხო? ვინმე ვინ არის? როდესაც შეენ ამ დღ შვილს უნათლავ ამ ნახე როგორ რამხელა დაცვა აქვთ ამ პატარა ბავშვებს ნახეთ რა ღმერთი როგორ დაი როგორ გააქტიურდა ღმერთი ხდები რას უპირებდა ეს 사ტანა ეს ამ პატარა ბავშვებს სოდომ გომორას სოდობში უნდა და რომ ჩაეხრჩო ეს ბავშვები და ღმერთმა როგორ გადმოხედათ ამ ბავშვებს ხედავთ თავისივე ნათლიი სピრიტ ამ ხელიდან ეგ 사ტანა ეგ აი ramkhela ramkhela zala gmertida rogori amouchnobi ariano sakmeni sheni upalo amouchnobi ki ara vins gmert sheuerts da zustat itsis ratskhdeba გინდოდა ხო იქ ჯოჯოხეთში კარგად ყოფნა იქ ცესხში არ დაწვა ამ ამ ბავშვების ხარჯზე რომ ამყოფებდი მერე სოდომგომორას სოდებში იქ ჩაგეთვლებოდა ჯილდოები და რა თქმა უნდა შენი სული შენ არჩუნდებოდა იმ სიბნელეში მაგრამ ეხლა უკვე 사ტანავ რა სატანიზმს ახურო შენ ილია რო გქვია მანდ ადeki ან ერთის როლს აირჩევ ან მე ორი ავაზაკის როცა ირჩევ რა ჯერ კიდევ გააქვს გეუბნები დრო და შანსი რომ გადარჩე აი ესე გურილე პედიケვი როგორც დაიმსახურა ისევ ლაპარაკები შენ კარგად იყი რა და მიცნობ ვინცა ვარ დიახ გული გისკდება ჩემს თანახوانზე ხო და განახვაზე არა ხმის გაგებაზეც სხვათა შორის აა მერც აიც უყურხართ და ბოლოს ბოლომდე შანსს გაძლევთ ბოლომდე შანსს გაძლევთ რა აი გეუბნებით რა რომ გამოფხიზლდით მე გითხარი თქვენ რომ აღარ დაგიდგებთ მეoret ცესხლის გადმოსვა. გითხარი? Winid ga ik, მარტო მწოლები იდგნენ იქ მეტი არავين და იმ დემეტრემ გამომხედა მერე თავზე. მწოლები ახლა რა რას ეტყოდნენ, არაფერს ერთი ყუში гаიარი მწოლები არიან რა. ასრულებენ ჭიანჭველის როლს. და ვიდეოში თუ ნახავთით, იმას კარგად გაიგებთ. მაგრამ ის ვიდეოები ყოლა რომ წამიშალეთ, ყოლა რომ წამიშალა Facebook-მა, რატომ წამიშალა? რატომ? აგერ კიდე ვიტყვი, საცხალი ვარ ჯერ კიდევ. კიდე ვიტყვი და კიდევ გავიმეორებ, რაც გითხარით, მაშინ ის მოხდა. და რაც გითხარით, ის მოხდება კიდე, გეუბნებით. ხომ გითხარით, მეCTk თუ არ შემიშვებთ, ხო? ციდი რამ მოხდება მეCTk. ციდი რამ რა არის ახლა, ვინახარ რომ ეკითხე, ვინახარო? მე თუ ბლოგერი ვარ. მაჩვენე ერთი შენი ბლოგის გვერდიო. რა და ეხა YouTube-ზე ماشي მყავდა 500 თუ რაღაც გამომწერი და უფ ეს ეს რა ბლოგერიაო იფიქრეს რა. ხო და არ ვიცი სასაუბლობრივად ღმერთმა რა ვიცი მithra რომ წადი gaugzavne mangos ეს ვიდეო სწრაფად gaugzavne mangos ეს ვიდეო და უცბად დაფოსტო ვიდეო და უცბად გავარდა ეს ვიდეო და 4 დღეში 700000-მა ადამიანმა ნახა ეს ვიდეო. 700000-მა ადამიანმა. ეხლა ვინც გამოצლია სოციალურ ქსელებში, კარგად იცით, ეს რა საკითხთან არის დაკავშირებული. Мангоს არც ერთი ვიდეო არ უнахავს ადამიანს 700000-ჯერ. ყველაზე უცბად გავარდა ეს ვიდეო. რატომ? რატომ, თუ შეიძლება. ხომ გეგონათ რომ ბლოგერი არავარ და ვერაფერს ვერ ვიზავ. ღმერთმა მომიყвана თქვენთან გეუბნები ფუტხარ რა მეჩინებ. მიხსენებ რა ისევ იმ დროს. იმიტომ რომ ის დრო დრო ხომ ღმერთისთვის რომ დრო არ არსებობს, აქmodelVersionები არ არსებობს და მე ზუსტად ვიცოდი რომ აი მეორე აღდგომა დღემდე პевრი რა მომხდებოდა და შეეძლობოდა და აი რა დაიწყო კიდევაც მადლობა უფალს. იმიტომ რომ უფალი არის სამართლიანი და იცის რაც უნდა მოხდეს და იქრომი მიმიყвана მე მართალი გითხრათ მე ზუსტად არ ვიცოდი ისთვის მიმიყвана მაგრამ მიმიყвана და მათქმევინა ის რაც მათქმევინა და ეხლა ვიცი და ვხედავ რა რატომაც მიმიყвана და რატომაც მათქმევინა დიახ მაგრამ თქვენ სულელი გეკგონეთ, ხომ? მე ჩემი თავიც სულელი მეგონებოდა, რომ მე თვით ად მივდივარ, რაც რა მინდა, რათ მინდა ეს ხები რომ იმ ახ ამ პატრიარქთან, მაგრამ აჰა, ვიცი რატომაც მიმიყვანა, მიმყევი გულსა მიმიყვანა და გავყევი მე იმას, სიტყვას რაც ქრისტემ დაგვიბარა, იმას გავყევი. დია. ხო, ასე რომ სულელი ნუ გეკგონებთ თავი, როდესაც გული გიგძნოთ რაღაცას გააკეთეთ. ნუ დაუزعხებთ თქვენს თავს სულელს ამის გამო. რამეთუ ქრისტეს წინააღმდეგებით ამით მაგრამ როდესაც გული გიგრძნობთ და არაკეთებთ თქვენ ქრისტეს წინააღმდეგ მიდიხართ და როდესაც გული გიგრძნობთ და აკეთებთ ქრისტეს მსახურებაში ხართ იchodეთ ქრისტეს მსახურებაში მაშინ ხართ გამიკვირდა რა მივედი მივედი კაცო მე თქვი რა ხდება აქ აქ ქრისტიანული სამყაროა მე მაშინ ზუსტად დავინახე, რომ აკრისტეიანო სამყაროსთან არ გვაქვს საქმე ჩვენ. არც ერთი ადამიანი იქ ქრისტიანი არ არის. მონაზვნები ესე მიდიოდნენ, ესე მემალებოდნენ. ვინ ვიყავი კი, მაგრამ არც ჩეულებრივად ჩაცმული არც ყვიროდი არ. ჩეულებრივად ვიდეკი, ესეთ თეატრებში კი არ მართავდი იქ. ჩეულებრივად როგორც ადამიანი ისე ვიყავე, ხო, მაგარი მანამდე მანამდეც რო ვყოფილიყავი ცოტა ისეთი აქტიური სოციალურ წელებში და ეს პატრიარქი მელანზღა კიდე ხო მაგრამ არც ეგარი იყო საკითხი რა არ იყო მართლა ნამდვილად არ ვიყავი ეგეთი და საერთოდ აზრზე არ იყვნენ ვინ ვიყავი მაგრამ მაგრამ სულელი ვიყავი იმასთვის ხო ხო სულელი ვიყავი კი ქრისტე სულელი იყო რაბებისთვის მაშინ რომ მოვიდა. იცით თქვენ? სულელს უწოდებდნენ. ხო წავიკითხეთ დღეს იოანეს სახარებიდან, ას უწოდებდნენ მაგ სულელს, მო სხვა다가გატრი, გადაგიტრიалаო გონებაო, იოანეს რეუბნეა ეს რაბი. ხო და მეგობრებო, მაშინაც სულელი გეკონათ თქვენ, ქრისტე და ეხლა სულელი გგონიათ რა? და ქრისტეს არ დაავიწყდით მეთქი, გითხარით. ქრისტეს ახსოვხართ და გეშინოდეთ. ნანა, გოდი მოიძრიან გაა. რატო? კარგია, მე გითხარით, მამაკაცის ენერგიაში ვარ მეთქი, ახლა ჩამჯდარი და ძალიან კარგი დასგურნა თავს. Indiana Jones-ის გოდია ეს. და რა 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 რა. და რა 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 რა. ოფ, დავიღალი მე მგონი ლაპარაკით, ერთი საათი გავიდა მე მგონი, ხო? რაღაც ეს რომელი საათია, ხო? ხო, ეხლა მე რაც ეخبარ პატრიარქთან სტუმრების ამბავი მოვყევი, თუმცა დღემდე სულალი გონია ბევრს, ვიღაც-ვიღაცები და ბევრ ბევრიც მიხვდება მალე რუსია საქმე. აა მე მადლობ უფალს, რომ მიმიყანა იქ გამაკეთებინა ის საქმე, რაც გამაკეთებინა. მე მადლობ უფალს, რომ ის ხდება დღეს, რაც ხდება და მე მადლობ უფალს იმისათვის, რაც ხდება საერთოდ საქართველოში დედა მიწაზე და აი ესეთი არა იცხევა ქვეყანა სიმღერა როგორ არის იჯირება გემ მაგრამ ყველაფერი რიგზეა ასე თუ ისეა ყველაფერი რიგზეა მეგობრებო ის ხდება რაც უნდა მოხდეს. აწინახედ თქვენ მაგათი ციოგი რა. ბევრი გამოფხიზლება. 154000 იუდეველი გამოფხიზლდება. ახლა ვინარიან ეს იუდეველები. იუდეველები არიან ისტორიული თვალსაზრისით араის იუდეველები, ვინც დღეს ისრაელში ცხოვრობს, არამედ ყოლა ქართველი არის იუდეველი. rato mi cit, მეგობრებო, ემიტომ რომ ისტორია გაყalwebulia. ის რშეული მოსემ, რომელიც გამოიყანა ხალხი ეგვიპტიდან არის ხალხი, რომელიც შემოიყანა საქართველოსი ჯავახეთის შემოსვით, ჯავახეთის შემოवली შემოსვით და დასახლდნენ საქართველოსი. და, როდესაც ისინი საქართველოსი დასახლდნენ ცხეთაში და იქ ტერიტორიებზე, სადაც ახლა ჩვენ ჯვარ ჯვრის მონასტერი გქახო იქ ხო იყვნენ სახელმწიფოები იყო ერთი გადაღმა მეორე გადმოღმა და ეს სახელმწიფოები სწორედ ის პილატესა და მეორე ვინ იყო მართველი მაშინ გამახსენეთ მაგაც შორის ხო მიმართებოდა სწორედ იქ როდესაც ქრისტე აიყვანეს გოლგოთას მთაზე და იქ ჯვარზე აცwes ხო სანამ ჯვარზე აცმევდნენ manam demo laparakebi khomodi mi imidio da pilatesa da imis shoris rakhia katso gamaxsenet magats shoris kho mepe or mepes shoris mepesa da fuf keisar shoris am tshetashis ცხეთაში იყო ეგ და არა იქ სადღაც ტრაკში ახლა იერუსალიმში რომ ვითომ ცეცხლი გამდის და წმინდა ის ადგილია და უი ქოშკები აშენეს და ბლაბლაბლა. ცხეთაში იყო ეგ ამბავი. ცხეთაში მოხდა როცა საქართველოსი ქრისტე ჯვარს აცვეს მაგ დამპლებმა მაგებმა ურიებმა. და შემდეგ ეგენი, ვინც აქაც ეს ჯوارს, წავიდნენ და გადაიხვეცნენ მან ისრაელში, ეხლა სადაც აშენეს მერე ის დაკოპირებული ისტორიები. ხო და ვინც წავიდა ეგ ჩაჯმულები ეგენი, ხო? ყველანი ქრისტეს კვლელები არიან და ვინც დარჩა აქ, ისინი არიან წეშმეტი ქრისტიანები, ვინც დარჩნენ, ვინც ქრისტეს ხარეზე იყო და ვინც ქრისტეს ხარეს ეყრდნობოდა. და აა ამიტომ არის მეგობრებო ჩვენ გაყალბებული ისტორია როგვაქვს და იმათმა ვინც წავიდნენ იქ და ვინც აიღეს ეს მთელი ისტორიები ხო? მე პოსტები დაიჭირეს აქ აა რა ქვია საქართველოსში ვითომ ცხეთაში, ცხეთა მეორე იерусаლიმიაო ხო ამობენ. რატომ ვითომ მეორე იерусаლიმი კი არა პირველია და ის არის მეორე, ეხლა სადაც არის ომი. ხოდა მეგობრებო, კარგად გაერგوئდეთ მაგ საკითხებში რა. цვინ და ნინო რო შემოვიდა საქართველოში. იცი რა გააკეთა? საიდან მივხვდი მე რომ მანდიყო ਇცი ჯვარცმა? გეტყვით, цვინ და ნინო შემოვიდა საქართველოში ჯვარი მოიტანა ხო მეორეთ, იმიტომ რომ ალექს ანდრია პირველ წოდებული მანამდე უკვე საქართველოში ქრისტიანობა არ შებობდა მანამდე. და წვინდალიનો მრღა გააკეთა, ხო, მაშინ? წვინდალი რო შემოვიდა, მაშინ ის ქრისტიანობა უკვე შეუსტებელი იყო და აღარ იყო როგორც სახელმწიფო რელიგია. რო შემოვიდა პირველი, რაც გააკეთა, წარმოიდგინე кварცი, რომელიც ქრისტეს кварცი, რომელიც სვეტიცხოველში არის და წვინდალიო იქ აუარა გვერდი ამ кварც, სადაც кварცი იყო سيدონიას ხელში და მარხული აუ რა ამ ადგილსა ავიდა იქ ჯვარი ჯვარჯურის მონასტერში და იქ გილოცა სადაც გამოეცხადა მთელი ანგელოსთა დასი წმინდა ნინოს და იქ ხალხს مينციყვნენ ხო და აქედან გამომდინარე ხალხო ეხლა ვერ უნდა მიხვდეთ რომ ჯვარცმაც იქ იყო და ყველაფერი იქ იყო ხო წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოსი და ქართველი ხალხი წვინდა ნინო საცავიდა, ქრისტემ ქრისტე ატარებდა, ხო? წვინდა წვინდა ნინოს. ქრისტე მოიყვანა აქამდე, ხო? რაღა მეინც ამი საქართველოსში მოიყვანა, ვერ წაიყვანა და იერუსალიმში თუ იქ იყო ყოველფერ და იქ მოხდა? იქ ვერ წაიყვანა და იქ ვერ გაქრისტიანებდა ხალხს? აი ხალხო ხომა ვიფიქროთ ლოგიკურად იიაზროვნოთ როცა რაღაცას კითხულობთ უნდა იიაზროვნოთ იმის იქით უნდა იყითხოთ კიდე რატომ წერია ეს აკ რა უნდა და წმინდანინოს ცეტიცხოველს არ იყო მაშინაშენებული მაგრამ იმ ადგილს აუ არა გვერდი ავიდა მაღლა ჯვარზე ილოცა ხოდა ეხა ჯურის მონასტერი როქვია მანდ ჯაჭვის ჯაჭვის жачвис, рагаца куია კიდе звели сахел, звели, звели, фу, звели да сахелеба არის жачვის рагаца. жачვის рагаца куია რა, ეხა დამავიწყდა. ხო და ეს жачვი რას ნიშნავს, მეგობრებო რა? აი ეს адгили, სადაც ჩვენ იქ, ეხა არქეოლოგიის თვალი მაქვს და სადაც, სადაც вообще рагаца არის, პირდაპირ ხედავ садრა იყო რა. და адит убралот небесmien адгиле гаიარეთ სადაც მინდორია დააკويرდით ყველგან იપોვით მომцრო აა სახის იმას რა ქვია თიხის ჭურჭლის ნამსხვრევებს ყველგან იપોვით აი ეს ადგილი იყო დასახლებული ეს ადგილი მეგობრებო რომელიც დაშალეს მთლიანად ხო ახსადგენია უნდა ახდგეს ყველაფერი უნდა ახდგეს პირველ სახე უნდა მიიღოს საქართველოსი იმ ადგილებმა, სადაც ერთდროს იყო დასახლება. და ცვენ და ნინო რატოაული და შედი ცხოველს? რატოაული და იმიტომ, რომ უფლის კვარცზე უფრო მნიშვნელოვანი ის ადგილი იყო, სადაც ქრისტიაც შეხვدس. ხდები ჯვარს. აი იმიტომ წავიდა ცვენ და ნინო, იქ და იმიტომ ილოცა, იქ და იმიტომ გამოიცხადა ანგელოსა დაცი ცვინდანინოს ხოდა სანამ მე ამ ინფორმაციებს წავიკითხავდი, მე მანამდე კითხვა დავშიმეთ, თქვი სად იყო ჯვარცმა. და ზუსტად იყიდეკი, კვარტან ვიდექი, როცა აი ეს გამახედა რაღაცა ზალამ, ჯვარზე ამახედა და მითხრა რომ იქ იყო, იქ იყო ჯვარცმა. იმის მერე ზუსტად წავიკითხე ეგ ამბავი რო პვინდანინო თურმე ა სვეტიცხოვლის ადგილს აუღარ გვერდი და ავიდა მაღლა იმ ჯარზე ილოცა და იქ გამოიცხადა და ასე და ჩვენ თვითონაც თელი იყო აჰა გასაგებია ყოველ ფერი მეგობრებო ვისაც სამყაროსთან კონტაქტი აქვს მას პასუხებიც მოსდის კითხვაზე პასუხები მოსდის ხო კარგი არო ვიურია ასეთი საქართველოს. ჩემნაირი. გავიგეთ? სად იყო ჯარცხმა? გავიგეთ, ხო? Yes. აм, ვიღაცასაცაცაცილად არიყოფა, მაგრამ იჩინიシス ვინს პოლსიცის. Okay? Okay. ახები ორბელი რა კარგი გვარია აქვს ორბელებსზე მოგიყვეთ მე მიყვარს ორბელები თუმცა მოღალატები არიან მაგრამ არა ყველა ეხლა ყველა არ არის მოღალატე რა ეხლა ნახე მოდი მოგიყვებით ორბელებზე რა ხან ისე მოიტანა მოიტანა ეხლა სიტუაციამ როდესაც ორბელები აოჯაღდნენ გიორგი მესამეს ხომ 30000 ჯარი შეიკრიბა 30000 ჯარი 30000 ჯარის კაცი შეიკრიბა მეგობრებო საქართველოსი სადაც სულ რა თამaris მე 12 მილიონი ადამიანი იყო მაგრამ მანამდე ესე იგი მეფე წასული იყო ბზოლაში ხო გიორგი მესამე ესე იგი თავისი ჯარი წაყვანილი იყო და იქ დაახლოებით იქნებოდა ესე აა 20000 ჯარის კაცი ა 30000 კაცი ჯარისკაცი შეიკრიბა ორბელების მეთაオーბი მეთაオーრობით ივანე ორბელის მეთაオーრობით დემნა უფლისწულის გასამეფებლად დემნა უფლისური გაამეფეს და თავზე გვირგვინი დაადგეს აა სანამ გიორგი მესამე გაიგებდა ამამბავს და დაბრუნდებოდა ესეც ღვთის და შვებით მოხდა ისე რომ უც უცბად დაადგა გიორგი მესამე თავს მაგjars, ხო? 30000 ჯარის კაცი იყო, წარმოიდგინეთ შეკრებილი. 30000-მა ჯარის კაცმა 500 ჯარის კაცით შეუერთდა მე რე და ახლობით აჰა, ικნებოდნენ 20 თუმლიანად 20000 ჯარისკაცი ικნებოდა გიორგი მესამეს ხარეს და 30000 ჯარისკაცი იყო ორველების ხარეს. მთელი სვანეთი მთელი ჯავახეთი მთელი რა ბევრი ბევრ საქართველოს ორათი იყო ფოდა რა პრინციპში რა მაგდროს და მაგასეც მოითხოვდნენ ორველები რომ ორად უნდა გაიყო. გიორგი მესამემ წავიდა კომპრომისზე რომ აა მოლაპარაკებას შევთანხოდ და არ დავხოცოთ ეს ხალხიო, მაგრამ ორგელები არ მიდიოდნენ მოლაპარაკებაზე, ეთხოვდნენ რომ საქართველოს გაყופיლიყო ორად. ერთ მხარეს ორგელები იმეფებდნენ და მეორე მხარეს გიორგი მესამე. მეგობრო, თქვენ კარგად იცით, რა საქართველოს ორად გაყופיლიყო, საქართველოს დღეს აღარ იარსებებდა. ანუ იმ დროს რო საქართველოს ორად გაყופיლიყო და ივიწყეთ საქართველოს აღარიიარსებდა და აكაც რაც რა თქმა უნდა ზეციური ძალები ჩაერივნენ და რა მოალანდეს ამ დემნას არ ვიცი მაგრამ ეს დემნა ადგა და გადმოჯდა ხუთი თვი ხუთი თვე გაგრzelდა ნახევარი წელი გაგრzelდა ეს საჯანყება შემორტკული ყო გიორგი მესამე შემორტკული ხონდა ალყა ამ ციხეს იმაგრი ციხეს იმაგრიზე რომ სადაც იყვნენ 30000 ჯარისკაცი და ნუ ახლა შემოელიათ ალბათ გამოელიათ სანოვაგე თან აცივდა და ეს დემნა ადგა და გადმოშრა ამ პანჭრიდან ღობიდან თუ რა ვიცი კოშკიდან და შნივიდან ბიძასთან აი რა, ისე გიყურებთ რა. წარმოგიდგენიათ ეს რას ნიშნავდა? შეიძლება თქვენ ახსართ დაគួរებული რას ნიშნავდა, მაგრამ იმ დროს როცა ესე იგი უსასტიკეთს ადისჯებოდა, სასჯელი იყო უსასტიკესი რა. ყველა ვინც მეფეს აუჯანდებოდა. მარტო იმ დროს კი არა, მაგის წინაც და მაგის მერე არა, იმიტომ რომ თამარმა მოხსნა ეს ისენი რა ქვია? და კვლობით დასჭა დაサخيჭრება და თვალების და დათხრა და ასე შემდეგ. ანუ უსასტიკესი უსაშელი ეკუთვნოდა მას, ჩეულებრივი მომენტი იყო და ყველამ იცოდა ეს, ყველა მოსახლე ვინც მეფეს აუჯანდებოდა. ეს დემნა, ეს უტუინო დემნა, ადგა და გადმოძრა იქიდან, რა ქვია, ფანჯრიდან და მივიდა ბიძასთან. არიფიქრა, იმაზე რა მოუვიდო და იმ 30000 ჯარისკაცს. არიფიქრა მაგრამ ხო გითხარით, კიდევ 20-21 ძალები ჩაერივნენ მეთქი. რა მოალანდეს ამ დემნას არ ვიცით. მაგრამ საწყალი დემნა რა შუაში იყო? 27 წელს ბიჭი იყო. ახალგაზა ის ის ორბელების მსხwrapperElი, იმედო რომ ორბელებს აინტერესებს და თავისი პოზიციების დაკავება და თავისი სი ძე იყო, მაგათი სი ძე იყო ეს დემნა და ადგნენ და გამოიყენა სიტუაცია რა. უბრალოდ გამოიყენეს ეს დემნა, თორე დემნას વિના ალაპარაკებდა იქ იქ ბიძები და ორბელები და ისინი დიდი ბიძები. ხო და ეს დემნა ეს უტვინო დემნა, ეს საწყალი დემნა გადმოჯრა მაგრამ მე ჩემ ჩემ თვალში დემნა მაინც წმინდანად არის ანუ წმინდანია რა დემნა, იმიტომ რომ არ იმსახურებ და იმას რაც გაუკეთეს დემნა ვაფშე არაფერ შუაში არ იყო. იმიტომ რომ როგორც გითხარით რა, იქ თამაშობდნენ ის ძალები, ვინც დემნაა, დემნა იყო პატარა იმათი გამოსძილი ბიჭი დემნა ვირაეთ კომოთა დემნა საერთოდ. Вообще მეпис რაეთქმოდა მაშინ რა. ხო და, როდესაც ეს დემნა ადგა და გადმოძრა და თავის ბიძასთან მივიდა და რა თქმა უნდა იმას ეგონა რომ შეიცხალებდა ბიძა. მაგრამ ადგა ამ ეკლესიამ და თვალები ძაჩიჩკნა. ძაჩიჩკნა კი არა და დაწვა. თვალები დაუწვა. ის არ ეყო რომ თვალები დაუწვა, მე რე დაასაჭურისა კაცი ბიჭი. და მერე ისიც არ ეყოთ რომ დაასაჭურის და კიდე საფყროבילაში ჩააგდეს. მოკდა მერე შეიძლება შეიშალა შკუიდან და გარდაიცვალა დემნა. ორბელები ვინც გადარჩა გაგზავнили იყვნენ აazerbaijanis vxares iqnen gzagza gzagavni li rom oiqonat damatebit jari, magram ez ori wins gaggazovna gadarcha ez ori. gura dori orbeli gadarcha. ez orbeli, kho? romlebis gadarchnen. საქართველში რა თქმა უნდა არ ჩამოდიოდნენ და gaxizunlebi იყვნენ მაგრამ როცა გარდაიცვალა გიორგი მესამე ხო თამარმა ფიცი დაუტო მათ რომ არაფერს არავნებდა და ჩამოიყვანა ეს ორბელები და საქართველში ცხოვრ მის სამად მიწაწღალი ცირეოდენი მაგრამ მაინც მისცა ნახე რამხელა სულიერება ქონდა თამარს რომ იწოდა მან ქართველები მშროლოვანი არიან თავის მიწაწყალზე უნდა ყოფილიყვნენ რა თამარს ყოლა უყვარდა აი როგორ გითხრათ რა თამარი იყო მასანერთად გაზრდილი და როგორ ხა საერთოდ არ აინტერესებდა ის კაცური პოლიტიკა მართალი გითხრათ იქ რაც იყო დათესილი იმシბრელეში რა მართალი გითხრათ რა ადგა ჩამოიყვანა ეს ორბელები ორბელები კი არა نيكოლოზი რო ગઈცხა გულამبيرისე პატრიარქი ისიც ამოიყვანა დაჟე. ყელა ამოიყვანა, ვინც გაიქცა, ვინც იმ უსამართლობის გამო გაიქცა საქართველოსი, რაც მაშინ დაтряანდა. თამარის გამეფების პერიოდში. მანამდე სანამ თამარი გამეფდებოდა, რა მოხდა? ماشي რა, რა გაიარა ჩვენმა საქართველომ, არავინ არ იცის. და ის რომ ჩვენ ვიცით, რომ თამარი მეფე იყო, ზოგმა არც კი იცის ვინ იყო თამარი რა, გაუგია უბრალოდ თამარი მეფე, ხო? მაგრამ რა დატვითა კონდა ამ ამ ეპოქას ჩვენთვის ან დღეს ჩვენთვის ეს არავინ არ იცის რა მხელა კავშირშია ის ეპოქა დღევანდელ დროსთან არავინ არ იცის იმიტომ რომ არავინ არ ჩაუღრომავდა იმ დროს რა ხდებოდა მაშინ ბოდიში აქვს მოსახდელე სრულიად საპატრიარქოს იმ დროს რაც მოხდა მუხლებზე უნდა დაემხოს და წვერს უნდა იგレჭდეს, რაც მაშინ მოხდა, რაც მაშინ გაუკეთა საქართველოს საპატრიარქომ საქართველოს. მაგათი დედა ვატირე მართლა რა. დღეს რაც ხდება, იგივე გაუკეთა რა. რომ არა თამარი საქართველოს მართლა დაიშლებოდა. და თამარი rato გითხრათ რა, თამარი არისო ის ამბიციური ადამიანი, რომ ა თავის აი ამ ამბიციით რომ როგორ გამიკეთეთ ეს და ეხოცა ყველა. არა. ჩამოიყვანა ყველაზე წმინდა ვინც გაიქცა იერუსალიმში, ის ჩამოიყვანა უკან და უთხრა დაავალა რომ გაწმინდეს საპატრიარკო. შენ უკეთ იცი. ხო? შენ უკეთ იცი. და რომ გაიწმინდა საპატრიარკო. ისიც მეტნაკლებად, ხო? მერე უკვე თამარს მიესა იმის საშუალება რომ აგიკვეცა, აგიკვეთა ის სიბნელე რაც იყო მაშინ აი ეს თვალების დახრა, ენის ამოჭრა, ყურების მოჭრა უკაცრავად და ხელების დაჭრა და ასე შემდეგ რაც იყო არადამიანური და არაქრისტიანული, ქრისტიანული სახელმწიფოში ეს იყო პირდაპირ მამხილებელი რომ შენ ხარ ანტიქრისტეს სახური და არაქრისტეს სახური მსახებლე. რაც პირველად საქართველოსი гаიაზრა მხოლოდ ერთადერთმა მეფემ თამარმა. რა? როიჩოდეთ. ერთადერთმა მეფემ гаიაზრა ეს. დანარჩენმა მეფეებმა ვერც ერთმა ვერ гаიაზრა ის, რომ სიკვდილით დასჯა არაქრისტიანულია. ამ ქრისტიანული სახელმწიფოში ეს ქრისტიანული მეფები დაདგნენ და ხოცავდნენ თავის ხალხს. სანამ თამარი არ არ მოვიდა, არ დასვა ღმერთმა ჩვენ სტაღძე რა. საქართველოს მართველი და ზოგიერთები თამარს, აი მაგათიც დაუქნევ რა. თამარს უბრალოდ იგნორს უკეთებენ ზოგიერთები. zogeniertebi artsaxseneben tamar chamotliani davit aghmašenebes georgi btsqinvales imas imase tamars ese gveltsauliian khome umagres imepo iqo tamari ro ichotet ra uzlieres imepo iqo da imitomats daerkva btsqinvale dro da zogiertebi itkian <imitation> ara iqo mashin tsir btsqinvale tamarva ra gaaketa itsit megobrebo tavishi gvirgvini aigho da khristes gadatsa თვითონ არ იყო მეფე. ქრისტე იყო მაშინ მეფე. ხო, ეს ვერ მოახერხა ვერც დავით აღმაშენებელმა, ვერც გიორგი ბწკინვალემ, ვერც ვერავინ. ვერ მოახერხა, იმიტომ რომ აზრზე არ იყვნენ ქრისტე ვინ არის. ხო, ქრისტესთვის იბრძოდნენ, თვითონ ქრისტიანული სახელმწიფო გვერდგვა, მაგრამ აზრზე არ იყვნენ, შეხებაში არ იყვნენ ქრისტესთან. როგორც ეხა პატრიარქია არ არის შეხებაში ქრისტესთან. ისე ის მეფეები არ იყვნენ შეხებაში ქრისტესთან. რატო? საიდან ვიცი? საქმეები შენი გამხელენო. საქმენი შენი გამხელენო ხალხო. ისტორიაში რაც მომხდარა, ესენი ყველაზე საქმენი არიან ჩვენი რომელის გამხელს. თამარი ნახევარ საქართველოს აუ, ფეხი გამიშშდა. საქართველოს მზად იყო იმისათვის, რომ ნახევარი საქართველოს, რაქויა მაგას, ქონება გაეცა იმისათვის, რომ ქრისტეს, რომ ქრისტე რომელსაც აწესებს ის ჯვარი დაიბრუნებინა საქართველოს შეი უკან. მაგრამ მ სალალადიმ არ არ მის არ მიყიდა ეს ჯვარი. მოკრედ ერთი ამბავი იყო რა. გაეცანით მე-12 საუკუნეს და მიხვდებით, რომ ჩვენ ძალიან ახლოს ვართ იმ დროში ვზივართ პრინციპში რა. ჩვენ იმ დროში ვზივართ. აა, იმიტომ ვზივართ იმ დროში, რომ პარალელებს გავავლებთ ძალიან ბევრს. ძალიან ბევრი პარალელი არსებობს, მე რაც დავინახე, იმ დროსა და ამ დროს შორის. და აა მე ერთადერთი მადლობელი ვარ იმ გვდილის რომელმაც დამავალა რომ თამარზე გადაიღე ფილმიო მარტო იმიტომ რომ ფილმი შეიძლება ვერ გადავიღო მაგრამ მე დამანახა პარალელები იმ დროსა და ამ დროს შორის ხდებიით ანუ მე გამიხსნა ის თვალი თუ რა უნდა დავინახო რა უნდა გავithვალისწინოთ დღეს იმ დროიდან ის დრო გვასწავლის ჩვენ დღეს რა უნდა გავithვალისწინოთ ხახო ა ამიტომ გეუბნებით, გამოფხიზლდით. გაეცანით იმ დროს. გაეცანით ვინ იყო თამარი. გაეცანით, ეს მნიშვნელოვანია. თამარი აღდგება, რომ იცოდეთ რა. და რომ თამარი რომ აღდგება და მის წინაშე რომ დადგებინეს ბელენჩერებივით და იყვითო, არ ვიცით რა გაგიკეთებია, ხო? შეგწხვებათ თქვენვე. ახლა კრიზტე, კრიზტე რომ გამოჩნდეს და ისა, მიმან, ბრიულმა ადრიანჩი სიმროლმა რო დაუწყოს უი ისა ჩვენ ესე ვიცოდით mama mw gwasstavla არ გეტყვი გრიზა შენო mama-ოს რას უყურებ აგერ გიწერია შენი გული გაქვს ჩადი შენ გულში გაიგერას გეურნა შენი გული ხო რა mama-ო ის mama-ო იქნება mama-ო საერთოდ არ არის გულში ჩასული ხტები? თამარი მეოთხე ჰიპოსტაზას თყვავდათ აغيარებული და ეს ზუსტად ვიცი რომ ეგრე იყო ქართლის ცხოვრებაში წერია აغيარებული იყო ვითარცა მეოთხე ჰიპოსტაზ მე სამების ნაწილი იყო მეოთხე ნაწილი იყო თამარი იმ დროის აغيარებული იყო ზოგიერთი იტყვის რომ ეს რა გაუბედეს სამებას თამარი მიაწერეს ხალი მიაწერეს იქ მეოთხე ნან მეოთხე ჰიპოსტაზაც იმიშ მაგილო თუ შილო, ადა كده გაიგი ამ ხალმა რა გააკეთა, ისეთი რომ მიაწერეს იმ დროში მაგ იმ დაემსახура ალბათ იქნებ. და რაო, რა ქრისტე არ გეუბნება რომ თქვენ შემნაერები გახდებითო? ხდები? თქვენ შემნაერები გახდებითო და გახდა თამარი ეგეთი. გახდა თამარი, ქრისტეს დაემსგავსა თამარი. და რა, წავართვათ ის ღვაწლი თამარს? وين じゃ ხა შურით იძახიშ იმას რომ რა გააკეთე თამარმაო? გაეცანი კარგაც და ნახავ რაც გააკეთა თამარმა. ეხლა როგორია რომ ეხლა ეხლა რო აღკვეთო ციკლი დაშჭა ადვილია მაგრამ იმ დროში ხალისთვის როგორი იყო მაგის განხორციელება ის უნდა გაიგო ჯერ. ჩახვიდე იმ სიძნელეებში და სირთულეებში. და მე მეხვდები რა გააკეთა თამარმა. ხო და ამას ისეთი ადამიანები კი არ იძახიან უბრალო გამვლელები. ამას ეხლა მე რაც გითხარი, თამარს მოიხსენიებენ უცნაურად. ის ადამიანები, ვინც განათლებულია, თეოლოგები დაჟე, იმ დენად დაეწnen თეოლოგები, რომ შურთ თამარის. რო როგო იეკადნიერეს გაკადნიერდნენ და მეოთხე ჰიპოსტაზად აღიარესო. აბა რატო? რატო აღიარეს თუ იცი? არ იცი, იმიტომ კაცი ხადა ვერასდროს ვერ მიხვდები მაგას. ვერასდროს. არა gak გული. გულში ვერ ჩადიხარ. ვერიცნობ ქრისტეს. რატომ პირველი პირველად ვინცა აიყინა ქრისტემ თავისი მოწაფეებიდან ვინ იყო თუ იცით? აბა ვინ იყო? აბა ვინ? კარგად გაიხსენეთ. არა, ვერ გაიხსენეთ რომ არც ამარ გიწერიათ ის. მაგდალინელი. მაგდალინელი იყო ქრისტეს პირველი მოწაფე. იცით თქვენ ეს? არ იცით. რატო? რატომ არიცით? თქვენი ბრალია? არ არის თქვენი ბრალი. არიცით იმიტომ, რომ ეგრე გასწავლეს. საქართველოს ისტორია არის გაყალბებული, მუსლიმანური სამყაროს მიერ. არის გაყალბებულია, 100%-ით გაყალბებულია. მაგრამ არ არ საფარული რომ არ გაცხათდეს. რა მოხდა? 30000 ჯარისკაცი დაისაჯა და აა ესე იგი დედა ბუდიანა გაცხვიტეს ეს ორბელები შვილებიანა და ჩვილებიანა, მ მოკლეთ დიდი ცრემლის გੁਰდა და სიხლესღა მოხდა машин რა. დიდი, აი უძლიერესი შიდა, სპენაში, შიდა ფენაში. დავით აღმაშენებემ ხო დახოცა ის არამზადები რა, მაგრამ მაგასა შედარებით, ماشი რაც მოხდა თამარის როს იყო არაფერი. იმიტომ რომ машин დაიხოცნენ უდანაშაულო ხალხიც. ხვდებით? იმიტომ რომ შეეწირნენ იმორბელებთა амბიციებს. მათი შვილები და შვილიშვილები. ქალები, წოლები. ყველა შეეציრა. საცავიდა ეს ორბელი აღარ არის? აჰა. ხო, რო ვთქვი მოღალატეები არიან თქო. ყველა ორბელი მოღალატე რა თქმა უნდა არ არის. ეს იყო იმ იმ ორბელთა ამბიცია, რომელთა ცდილდნენ, რომ დემნა უფლისული მაგათი შეძეყო და მაგორბელებს, მერე მაშინ ეგრეთ თუ გამოდის, ყველა ყველა ქართული მოღალატე ყოფილა, ამიტომ იმდენი ხალხი იყო შეერთებული მაგათთან ორბელების მხარეს, რომ რა ვიცი, ახლა ნახევარი საათით მოღალატე ყოფილა. ხო, რო გონიათ რომ თამარი ძალიან უყვარდათ თავის პერიოდში, თამარი, თამარს იმხელა ბრძოლები ჰქონდა გასავლელი, ნახევარი საათით იმტროდა თამარს, იცით? მარტო და სირო აგუდკა წინე კი არ იყო. მთელი ვერიტანდნენ თამარს. იცით, რატო ვერიტანდნენ? როგორც ხალი, როგორ 가베 და მაგან და მეფეთ אביდა ტაღtze. ხვდები? სონეტი გადამტერებული ყავდა თამარს. თუშები. გიორგი მე რუს რო დაუდგნენ მხარში მე რე აჯაყებასი 580 ლაინს მეთაუროვით. ხო და იმიტომ რო имат ეგონათ რომ გიორგი რუს ჩამოიყვანდნენ და ისინი გამეფდებოდნენ გიორგი რუსთან ერთად, მაგრამ ახაძეციური ძალები ჩაერივნენ და ისევ და ისევ ზაქარია მხარგძეს და ივანე მხარგძელს რომ სომეხს და თურქს და ქურთს უძახეთ, იმათ მაგა დაარჩინეს ისევ საქართველოს. იმიტომ რომ თამარს აუდგნენ ხარში. ماشي? ეძახეთ ახლა ქურთები და სომხები და თურქები კიდე. იმიტომ რომ ნახევარი საქართველო გაიღო და გიორგი რუს შეუერთდა. აჯანყება რომ მოუწეს თამარს. ეგ რე მე ყუდა ამოძუებული გაყარა აქედან თამარმა ისინი თამარის ჯარმა იმიტომ რომ არასწორები იყვნენ მეფეს როგორ შეიძლება როგორ შეიძლება ეგეთი რაღაც ვიღაცა გიორგი რუსს რატო იყო ესა რუსთან რუსეთთან დაკავშირებით რა. კუაზი არიყვნენ ეს ისინი, რა ქვია, ეპისკოპოსის რა ვინც იყო იქ ეკლესიაში თავი დადეს და ჩამოუყვანეს თამარს გიორგი რუსი, გინა თუ არა გიორგი რუსზე უნდა დაკორწინდა და ეს კარგ სტრატეგიულობას მოგვიტანოს და რა მოგვიტანა რუსეთმა ماشინაც, გაიგეთ ხალხო, გაიგეთ, чайიხედეთ ისტორიაში. გაიგეთ და ჩაიხედეთ ისტორიაში რუსეთმა რა მოგვიტანა. აი ეგრე თავს რომ დებდნენ როგორც დღეს ზოგიერთი საპატრიარქოს წევრები, რომ რუსეთი გადაგვარჩენს. მაშინაც ეგრე იყო, ხალხი რუსეთი გადაგვარჩენსო მაგას ამბობდნენ. ჩამოუყანეს თამარჯის რუსი ვიღაცა ლოთი და დაუსეს კმრათ. გადაარჩინა რუსეთმა ისინი, ვერ გადაარჩინა ისინი თხამარმა გადაარჩინა საქართველოს და 10 წლის მეરે კიდევ მოინდომა ირუსვად ჩამოსა და კიდევ მოინდომა 10 წლის მეરે ქართლელებს ჩლუნგეთმა საჩლუნგეთმა ისევ რუსებთან შეერთება. რუსები ვერ გადაგარჩენთ ხალხო. თქვენ مين გადაგარჩენთ? იცი, ખ્રિસ્તે გადაგარჩენთ, ખ્રિસ્તે. ქრისტანი და ენი ფუტინ ციტრო მოიცავს მაღას. ქართულთ ხართუფალი. გვითხრეს. ქართულთ ხართუფალი და არა რუსეთ ხართუფალი და იერუსალიმ ხარუფალი. ქართულთ ხართუფალი. მამაზეციერი არა უფალი, უფალი სხვა არamia. მამაზეციერი სხვა არamia. მამაზეთიერ არის ქრისტეს mama რომელიც ის საში ზეცაში არც სახელია გმას არც დასაბამი რამეთუ ვერ გამოთქავენ სახელს მისას არას ჭირდება მას სახელი ხდებით რავიცი ევროპა ビザンティएस ビザンティის როლს ასრულებს ალბათビザნტია აქეთი ეკაჩებოდა საქართველოს აქეთ ხალხო გამოფხიზლით რა გამოფხიზლით ჩვენ იმხელა ისტორიის მატარებელი ხალხი ვართ მარტო ეგ პერიოდი ეგ დრო ეპოქა რო განიხილოთ მიხვდებით ვინ გადაგვარჩენს ჩვენ ჩვენ არავინ არ გადაგვარჩენს მამაზეციერის карта არავინ იწოდეთ და მამაზეციერის შვილი ვინც მოვიდა ჩვენთან ძე და ვინც გвихნის ის გადაგვარჩენს მართო ხალხო ერო და ბერო საპატრიარქოს წევრებო ვინც ვის ნორმალურად მოასრონეთ დარჩენიან ხართ. ქრისტე გადაგوارჩენს ხალხო, მხოლოდ და მხოლოდ ქრისტე გადაგوارჩენს. რაშუაშია რუსეთი, რაშუაშია ევროპა, რაშუაშია დასავლეთი. ქრისტე გადაგوارჩენს ჩვენ. ჩვენ უნდა დავდგეთ ერთად. ხალხო, ქრისტიანებო, ჩვენ უნდა დავდგეთ ერთად და ვანახოთ რომ ვარსებობთ ჯერ კიდევ რა. აი გეორგურული გურიელი რო ამბობს ხოლმე რომ გაцვიტესო მილიონზე მეტი ქართველი გაцვიტესო და ქარგვარები გადაიკეთესო და დღეს საქართველოს მართავენ სომხები, ჩიგნები და რა ვიციათაც გვარი ურჯულო ხალხი რომელიც თვითონ ქართელია აი გიორგი გეორგი გურიელი ხო ამ ხელ შენ მაგათ არა ეგריה ხალხო შეხედეთ სახეზე შეხედეთ ხალხს პირდაპირ ეთყობა ვინ ვინ არის გვარი რა შუაშია შე სახეზე შეხედე ეთნიკურად საიდან მოდის რომ სახეზე ეთყობათ ქართველებს რომ ქართველები არიან და وينს ქართველი არ არის იმასაც ეთყობა რომ ქართველი არ არის შეხედეთ უბრალოდ ან საპატრიარქოში ძალიან ცოტა არიან ქართული ქართული გარეგნობის ხალხი ან პარლამენტში რომელი არის ქართული გარეგნობის ადამიანი ნითხარით ხალხო გაიცანით ქართველები როგორ გამოიყურებოდნენ suratები არსებობს შეხედეთ დაათვალიერეთ ის suratები და მე შეადარეთ ვინ დაიარება აქ არ ვიცი ალბათ მე მაგ ძალიან კარგი თვალი ეგრება ვხედავის ქართველია თუ არ არის ქართველი რა 1967 წელს პალესტინაში ცხოვრობდა 1 მილიონი паლესტინელი. 2023 წელს პალესტინაში ცხოვრობდა 4 მილიონი паლესტინელი. ეს ხოცაკი თქული მაქვს. მე პალესტინაში 50 წელიწადში მოსახლეობა გაუთხმაგდა. 1967 წელს საქართველოსში ცხოვრობდა 7 მილიონამდე ადამიანი. 1967 წელს 1967 წელს საქართველოში ცხოვრობდა 7 მილიონამდე ადამიანი. კითხვა, რატომ საქართველში არ გაოთხმაგდა მოსახლეობა? კარგი კითხვა. აი, იმიტომ რომ სულ ახალ ისტორიაში სააკაშვილმა გაგვიჭყვიდა ეს ბიჭები, ციხეში ამოგვილპო. ა ივანი შილმა ეხლა ახალი გენერაცია რაც მოიფიქრა ეს არის ის რომ პატრიარქს მოანათვლენა ყოლა ახალგაზრდა ბავშვი და ყოლა ან ინცესტის მსხვერპლი გახდებოდა და ან კიდე ისინი აღარა აгадаქორწინდებიან ერთმანეთზე ანუ ესიწოდეთ ჩემგან საშიშრობა არის ის რომ ჩვენ ფაქტიურად და აი პირდაპირ დოგმების დოგმების მიხედვით პირდაპირ მოგვიწყო გენოციდი საპატრიარქომ. იცოდეთ რა, დოგმების მიხედვით, ჩვენ საპატრიარქომ გენოციდი მოგვიწყო. ამ მონათwrit, ბავშვების მონათwrit რა. აა გენოციდი თუ შეიძლება მაგას სხვა რამე დაერქვას, იმიტომ რომ გენოციდი არის, როცა კლავ ადამიანს და როცა ნათლავ და არაძლევ იმის უფლებას, რომ გამრავლდეს, მაგას კიდევ სხვა რამე ერქმევა. აა ხო, სააკაშვილმა ხო ციხეში ამოგვილწო ბიჭები? და გვიუპატიურა პრინციპში, ალბათ ყველა დაიმსახურა ეგ, იქიდან რომ ჩემი დედის ერთი ადგილი ეწერა ყოველს პირზე და ალბათ ზეციდან დაუშwes ეგ, რომ ის გასაცელი მომხდარიყო და ეგ თქვენი დედის ერთი ადგილს რასაც აგინებდით ზუსტად ის იმაზე დაგარტყათ პირდაპირ ზეციურმა ძალებმა. მიგანიშნეს რომ თქვენი დედის ერთი ადგილი აღარ უნდა იგინოთ, თორემ შეიძლება თქვენ წაგეთ წაგერთვათ ეგ ადგილები. და მ მანამდე კიდე რა მოხდა, არ ვიცი, მე არ ვიცი, რა მოხდა. აი გურიელმა საინტერესო კითხვა დასვა. ომები არ იყო? პრინციპში ომები იყო? იყო ომებიც იყო, ჩიდა ომებიც იყო, gare ომები არ ვიცი. ახალ ისტორიაში, ვინც გაცნობიერებული ხართ, დაწერეთ რა მოხდა. რატო არ გამრავლდით? რატო ვართ 3 მილიონი? 3 მილიონიც აღარ ვართ. უკვე საქართველოში დარჩენილია რაღაც აი ამდენი ადამიანი. 1 მილიონი ადამიანის არ არის საქართველოში დარჩენილი, მეგობრებო. საიდან მივხდი, იცი? ვიდეო რო გავარდა, მხოლოდ 700 000-მა ადამიანმა ნახა. 700.000 ადამიანი არის პოტენციური ქართველი, რომელსაც აინტერესებს საქართველოს ბედი. მეც მეტი ქართველი აქ არ არის. იცით, ჩვენ ვართ დღეს ქართველები 1 მილიონიც აღარ ვართ. პოტენციური ქართველები. ის გვარгадаკეთებულები და გადმოკეთებულები აქვს სხვა არის რა. მაგათი გენი კიდე სხვა არის. და აჰა, რა? რამდენი მილიონი, რამდენი 1000 ნათრული ყავს ილი იყოს? გამოვიტვალოთ. ყავს, ალბათ ისე 100000 ნათრული. 100000 ნათრული რომ ერთ მანეთზე დაქურჩინებას ვერ შეძლებს, იძულებული გახდება დაქურჩინდეს უცხოელზე, ხო? ყოეგრია. იმიტომო თითქმის ყველა ახალგაზრდა გენერაცია ჩემი შვილის ჩემ შვიზა 10 წლით უკოსების გენერაცია ერთმანეთზე ਵეღარ დაქორწინდება ეგ ზუსტად იცოდეთ ჩემგან. იმიტომ რომ თუ დაქორწინება მაშინ ინცესტი ხართ. მაშინ მთლიანად საზოგადოება გაჭყდება იცოდეთ. ძეთშიური ძალებიდან ეგრე იქნება ზუსტად. თუ ეს ადამიანები უცხოელებს დაქორწინდებიან машин გამოდისო პირდაპირ გადაგვაჯიშეს ხო პირდაპირ ეგ არის დაგიგმილი იმიტომ რომ იმპოტენტმა საპატრიარკომ და სამღდობებამ აკრძალა სექსის თავისუფლება უსექსობას სიცმინდე შეტაცებს ხვეს უსიცმინდეც შეიძლება შეერაცხეს უსექსობა სიცმინდეს შეერაცხეს ხო ო ხალხო, კითხო, ჩოდვაა სექსი. ანუ რა გამოდის ახლა, რომ გამოდის ის რა, რომ ჯერ ხო べるებად დაიყოლეს ახალგაზრდა ბიჭები. მე ეს სულ ახალგაზრდა თაობა ერთმანეთის დაძმები გახადეს. პრინციპში რა გამოდის ხალხო თქვენ ასე ხართ რა გამოდის რა კარგად და ბოროტი რომ ვითარდება ეგ ხო ვიჩიც ჩვენც და კარგად მოუფიქრებია რა ეს გეგმა მაგრამ თავში ჩაქცებთ კომბალსა მოვა კომბლემოდის კომპლე კომპლე შეიძლება კაცია ვინ ჩვენ შეგჭავს თავში ჩასხობსო და აი ჩაგცხობთ ახლა თავში კომპლემოდის მაქს გაფრის ვრცელი ვერსია იცით? ზუსტად მაгази არის რომ წقمში ქეთილი რომელიც მოვადა წقمში ქეთილია პრინციპში კომპლერა ხო აм იმიტომ არის ლეგენდები შექმნეს იმაზე რომ აი საქართველოსში ჩამოა კიდობანი იქნებაო საქართველოსში ჩამოვლენო ყველა მხრიდან ხალხი აქ შეიკრიბებაო და აქ შეხვდებაო ხალხიო ყველა ერის ხალხიო ყველა ერის ხალხი შეიკრიბება თურმე საქართველოსში და ჩვენ არ უნდა გქონდეს მაგაზე პრეტენზია რომ აქ მოვა ქრისტე და აქ царствуетა ყველა ერის ხალხი ეს ლეგენდები შექმნეს ხალხო მაგათმა რომ აი რუ აღწერენ კათედრებული ფულებით ამდენ კორპუსებს და ამდენ სახლებს ხო უნდა გაიყიდოს ის სახლები ქართველები აღარ დარჩენ და უცხოელებს მაინც ხო უნდა გაყიდონ და აი როგორ იგონეს ეგ ლეგენდა რომ მოავლენ თურმე მონში ქრისტეს შესახვედრად მოდიან ეს ჩინელები და იაპონელები და ინდოელები და ისინი თურქები და ქურთები და რა ვიცი 1000 1000 კაი ჯიშის ხალხი შემო შემოვიდა ხო რა თქונה მაგას ეხლა უტვი ინი ადამიანი ვერ მიხდება და გონიერი ადამიანი მიხდება რაშიც არის საქმე. Yes, yes. Boys and the girls. წავედი, მეგობრებო, ახლა დავიყალი ლაფარაკით. Modis Comble, Modis. თავში ჩას, ჩასხობს კომბალს მგელს, გამოაყრევინებს თავის ცხურებს და ბედნიერად მიცხურებს. 5 დღიერ ვскиຊураფთ ძროებით, გემშიდობებით, მეგობრო ხვალამდე. გაითიშე, რაღაცას გამომიგებს ხოლმე ვერ თიშე.